მეგობრებო. მოკლედ თამაშობდით მე და ჩემი ძმაკაცი კაცს რა. სანაძლეო ქონდა, უნდა გაგვესინჯა წყრის კვერცხი. აი ესეთი. ხო და მე სანაძლეო წავაგე. უმიოღოთ. ესე ქერქიანს უნდა გადავყლავოთ. უნდა დავღეჭოთ და გადავყლავოთ. თუ არა და ეზოში ვარ გამოსული, თუ არ მომეწონა მეგრე გადმოვაფურთხებ და იმედია შევძლებთ. მედია გადავრჩები. ეგ არის. ფურად ცუდი იყო. უშ. ძალიან ცუდი იყო, მაგრამ იცი როგორ იყო? ძალიან რბილი კანი, ძალიან რბილი ქერქი, რბილი რაც ხელი. არ ჩაგბიჭავ, რაღაც ცივი რაღაც რო გადმოვიდეს და რაღაც ცივი რაღაც გადმოდის მერე იგი ანუ ცილა და გული იყო ეტყო და ძალიან ცივი იყო და აი მაგის გადაყლაპა ცუდი. აი მაგ ცივის, ცილის და გულის გადაყლაპა არის ძალიან ძნელი. და რო გადაყლაპა მერე შეიძლება რაღაც გულის რო შეგნებ ცოტა ხანი ქონდეს, ახლა ეგრე დამემართა და უკვე გამიარა. აღარც გემო აღარ მაქვს პირში და არა და თან იძახიან რომ ჯანსაღიაო და რა ვიცი, ანუ ჯანმრთელობისთვის არის კარგიო და იმედია გადავრჩები ცოცხალი.